რეფორმები და საერთაშორისო საკანონმდებლო კვლევის შედეგები, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები, კონკრეტული რჩევები და რეკომენდაციები. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. მოგესალმებით, დღეს საუბრობთ მათემატიკის გამოცდაზე. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს არის გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. სტუდიაში თქვენთვის თეიკო ანჯაფარიძე მუშაობს. იპოვე შენი მომავალი. მოусმინე გადაცემას გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. გადაცემის მსვლელობისას შეგიძლიათ თქვენ გაქვთ შესაძლებლობა დაგვიკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე 2-92-11-88 ან 2-92-11-99. მე წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარს. დღეს ჩვენი სტუმარი არის შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის მათემატიკის ჯგუფის ხელმძღვანელი ზაზა თევდორაძე. მოგესალმებით, ბატონო ზაზა, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მივესალმები რადიო მსმენელებს, აბიტურიენტებს და შეძლების დაგვარად ყველა საინტერესო კითხვას გავცემთ პასუხს. ბატონო ზაზა, თქვენი საქმის მიმართ ინტერესი საკმაოდ დიდია. ჩვენს სოციალურ ქსელში, ჩვენს გვერდზეც მოგწერეს, რომ უნდათ მოგვეწვიოთ სურვილი იყო აბიტურიენტების ნაწილის, რომ თქვენ ყოფილიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ გაიზარდა ინტერესი თავად მათემატიკის მიმართ და ყოველწლიურად სულ უფრო მეტი აბიტურიენტი ირჩევს არჩევით საგნად მათემატიკას. ხო, ეხლა ამჟამად მოგეხსენებათ მიმდინარეობს რეგისტრაცია აბიტურიენტების. რეგისტრაციის დასრულების შემდეგ გვექნება ზუსტი პასუხი გაიზარდა. 2014 წლის მონაცემები როგორი იყო მაგ მიმართულებით? აი, მაგ მიმართულებით პირიქით იყო მდგომარეობა სამწუხაროდ. იყო ასეთი ფაქტი, რომ აი გრანტის განაწილების სისტემა იყო ცოტა არასახარბიელო მათემატიკით ვინც აბარებდა იმ ხალხის მიმართ და ამან გამოიწვია პირიქით პროცესი, როდესაც აი გეოგრაფიის ჩაბარების მსურველები გაიზარდნენ მათემატიკის ხარჯზე და მათემატიკა კიდე ყოველწლიურად მცირდებოდა დაახლოებით 1000-1500 მაგრამ 2014 წელს დაბალანსდა, ხო, ეს მდგომარეობა შეიცვალა გრანტის გაცემის სისტემა, ამიტომ ეხლა მათემატიკით ვინც აბარებს მას გაცილებით დიდი შანსი აქვს გრანტის მოპოვების, ვიდრე წინა წლებში ჰქონდა. და მე იმედი მაქვს, რომ აი წელს თქვათ აი კონკრეტული შედეგი გვექნება აბიტურიენტთა რეგისტრაციის შემდეგ და ნახავთ, რომ ალბათ სავარაუდოდ გაიზრდება. შარშან მონაწილეობა მიიღო დაახლოებით 10000 აბიტურიენტმა. დიახ. და წელს ნახოთ რამდენი იქნება. ბატონ ზაზა, ძალიან მოკლედ შედეგსაც რომ შევეხეთ, რადგან 2014 წელზე დავიწყეთ საუბარი, როგორი იყო მაჩვენებელი? როგორი არის სტატისტიკა, რამდენმა შეძლო თქვა მინიმალური ზღვის გადალახვა, ანუ მაღალი ქულის შეფასების მიღება? სტატისტიკა შემდეგია, ესე იგი დაახლოებით 10000 აბიტურიენტი მონაწილეობდა მათემატიკის გამოცდაზე, აქედან 20,5%-მა ვერ გადალახა კომპეტენციის მინიმალური ბარიერი. მაქსიმალური ქულა რეალიზდა და 6 აბიტურიენტმა მიიღო. დიახ. უმაღლესი შეფასება მაქსიმალური ქულა, რომელიც მათემატიკაში 59 არის. ნუ ეს ძალიან კარგი შედეგია, იმიტომ რომ ყველა საგანში არ რეალიზდება ხოლმე მაქსიმალური ქულა. და საშუალო ქულაც კიდე დაახლოებით არის 42%, ეგ სტაბილურად ასია მათემატიკაში. ბატონ ზაზა, გადავიდეთ უკვე წლევანდელ გამოცდებზე, 2015 წლის გამოცდებსაც შევეხოთ. ხომ არ იგეგმება წელს რაიმე ტიპის სიახლე, რომლის შესახებაც აბიტურიენტებს უკვე უნდა შევატყობინოთ და აბიტურიენტებმა უნდა იცოდნენ ამის შესახებ? აი ჩვენ მათემატიკაში, აი როდესაც თავიდან დაახლოებით 1-5 წლის წინათ შევცვალეთ, დაახლოებით 4-5 წლის წინ, ბოლო ცვლილება ტესტის ფორმატში და შემდეგ უკვე აღარ ცვლით, აი მაშინ თითქოს გავიაზრეთ, დიდხანს ვიფიქრეთ, რომ რა იყო შესაძლებელი, რომ გაუმჯობესებული იყო სიტუაცია. ეხლა აბიტურიენტებს უკვე სტაბილურად ერთი და იგივე გარემო ხდებათ ყოველწლიურად, მაგრამ რადგან ყოველ წელიწადს ეს იცვლება ნაკადი და ახალ-ახალი აბიტურიენტებია, მაინც მოკლედ ვთქვათ ტესტის სტრუქტურაზე ვისაუბრებ. ტესტი შედგება ჩვენთან 40 დავალებისგან. აქედან პირველი 30 არის
ეგრეთ წოდებული დახურულბოლოიანი დავალებები, რომელსაც თან ახლავს 4 სავარაუდო პასუხი და აქედან აბიტურიენტმა უნდა ერთ-ერთი ამოირჩიოს და ზუსტად ერთი პასუხი არის სწორი. ეს დავალებები თითო ქულით ფასდება. ამას მოსდევს შემდეგ 10 დავალება, რომელიც არის წერითი დავალებები, ეგრეთ წოდებული ღია ბოლოთი, ანუ აბიტურიენტი თავად წერს პასუხების ფურცელზე, რომელიც არის ასევე A3 ფორმატის, ეგრეთ წოდებული A3 ფორმატის ფურცელი, ეს ურიგდებათ გამოცდაზე აბიტურიენტებს ტესტის ბუკლეტთან ერთად. ამ დავალებებში არის ორქულიანი დავალება 4, 3 სამქულიანი და 3 4ქულიანი დავალებები. ეხლა აქ ბარემ რჩევას მივცემ, რომ ესე იგი ჩვენ რადგან ელექტრონულად ვასწორებთ აი ამ აბიტურიენტთა პასუხებს, ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიაქციოს აბიტურიენტმა, რომ თითოეული პასუხების ფურცელში ჩაწეროს ზუსტად იმ დავალებისთვის გამოყოფილ ადგილას. მაგალითად 31 დავალების პასუხი არ უნდა ჩაწეროს 32 ან 35 დავალებისთვის გამოყოფილ. სხვათა შორის საკმაოდ ხშირია და თავად აბიტურიენტები ზარალდებიან შემდეგი თვალსაზრისით, რომ აი როდესაც ეს გამჟღავნდება, თქვათ აი რაღაცა 2 საათის შემდეგ წერის დაწყებიდან ან უფრო ადრე ან ცოტა უფრო გვიან, ისინი იძულებული არიან, რომ პასუხები სწორად გადაიტანონ ახალ პასუხების ფურცელში და ამისთვის ძალიან ძვირფას დროს კარგავენ. მეორეს მხრივ ესე რო არ გავაკეთოთ ჩვენ, მაშინ გასწორების პროცესი შეფერხდება, იმიტომ რომ ეს დავალებები იჭრება, პასუხების ფურცელი იჭრება კონკრეტულ დავალებებად და თუ 31 დავალების ადგილას წერია მაგალითად 33 დავალება, მაშინ 31 დავალების გამსწორებელი შეცდომით იღებს სულ სხვა დავალებას. მას იმის შეფასების სქემა არ აქვს, მე ეს პრობლემურ დავალებებში გადაინაცვლებს და მოკლედ კი საბოლოო ჯამში გავუსწორებთ, თქვათ და შევაფასებთ და არ დაკარგავს, მაგრამ იცი რა, ბევრ დროს კარგავთ თავად ჩვენაც. ამიტომ ისინი ზარალდებიან, როცა პასუხს გადაწერენ ახალ ფურცელზე და ჩვენც ზარალდებით, რომ ნუ ბევრ თქვათ უნდა გაიაროს გასწორების პროცესში თითოეულმა დავალებამ 2-3 ნაბიჯი, მოუწევს 5-6 ნაბიჯის გავლა. ამიტომ ძალიან დიდი ყურადღება მიაქციონ, რომ კონკრეტული დავალება ჩაწერონ ზუსტად ამ დავალების თვის გამოყოფილ ადგილას პასუხების ფურცელში. კიდევ თუ არის რაიმე თვითონ უშუალოდ საგამოცდო პროცესის დროს დაშვებული შეცდომა, ან თუ ურჩევთ კონკრეტულად კიდევ ერთი რჩევა ხომ არ გაქვთ, რასაც გაამახვილონ ყურადღება. მაგალითად, აი გავრცელებული შეცდომები, რაც მოსდის აბიტურიენტებს, რომ თქვათ აი გეომეტრიული დავალებას რატომღაც ხშირად ნახას არ უხაზავენ ამ პასუხების ფურცელში და აი პასუხების ფურცელში არის მშრალი ტექსტი, ვთქვათ, რომელიც გეომეტრიულ დავალებას შეეხება. აი მაგალითად საუბრობენ, რომ MK მონაკვეთის სიგრძე უდრის რაღაცას და ამ დროს ეს K თავად ამოხსნის პროცესში აბიტურიენტმა შემოიღო. არსად აღწერილი არ არის, ნახაზი არ ახლავს და შეუძლებელი ხდება აი მიხვდე რას აღნიშნავს K100, რომელი წერტილი არის, MK რომელი მონაკვეთია. პასუხების ფურცელში არის იმის შესაძლებლობა, რომ მათ ნახაზიც დაიტანონ ბატონოსას. არის, ესე იგი პასუხების ფურცელი განკუთვნილია მხოლოდ თეთრად სამუშაოსთვის. აი მას ბუკლეტში, აი ტესტურ დავალებათა ბუკლეტში აქვს ცარიელი ფურცლები, სადაც შეუძლია იქ შავად თვითონ როგორც უნდა დაწეროს, გადახაზოს, სხვა ამოხსნა წარმოადგინოს, მაგრამ პასუხების ფურცელში უკვე დახვეწილი ამოხსნა თეთრად უნდა გადაიტანოს. იქ არის საკმარისი ადგილი ნახაზისთვისაც და თავად ამოხსნისთვისაც. იმიტომ რომ ჩვენ თავად როცა ვარჩევთ დავალებებს, ამ თემაზეც ვფიქრობთ, რომ არ კონდეს მას ისეთი დავალება, რომლის ამოხსნა იმდენად გრძელია, რომ იქ არ დაეტიროს. ანუ თქვენთვის მნიშვნელოვანია აი ამ გზის გნახვაც, ხო? აი თქვათ ამოხსნის პროცესიც მნიშვნელოვანია, არა მხოლოდ შედეგი. თქვენთვის ეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია არის შესწორების დროს. რასაკვირველია, იმიტომ რომ აი ეს ტესტი ორ ნაწილადაა გაყოფილი, როგორც უკვე აღვნიშნე. პირველი ნაწილი არის დახურული ბოლოთი დავალებები და იქ ჩვენ არ აგვაქვს საშუალება აი აბიტურიენტმა ეს ლოგიკური მსჯელობით მიიღო ის კონკრეტული პასუხი, რომელიც მან შემოხაზა თუ რა ვიცი, აი რაღაც სხვანაირად გამოიცნო, ან შეცდომით ჩაატარა მსჯელობა და მაინც რაღაცნაირად სწორი პასუხი მიიღო. და ღია დავალებები ზუსტად ამ ბლოკს მიეკუთვნება, სადაც უნდა გამოჩნდეს აბიტურიენტის ლოგიკური მსჯელობის უნარი, მისი ანალიზური აზროვნება, აი გადასვლის გზა, რომ ლოგიკურად თანმიმდევრულად გადადის ერთი ნაბიჯიდან მეორესკენ და იქ პირდაპირ წერია აი ტესტის
პირველ ფურცელზე, სადაც არის ინსტრუქცია აღწერილი, მან პირდაპირ გამუქებულად გვაქვს დაწერილი, რომ თუ მეორე ბლოკის დავალებაში, ღია ბოლოიან დავალებაში პირდაპირ პასუხს დაწერს, ყოველგვარი, ვთქვათ, მსჯელობის გარეშე, ყოველგვარი ამოხსნის გარეშე, შეფასდება 0 ქულით. პასუხი მაგალითად აი ვეკითხებით, გამოთვალე რაღაც სხეულის სიჩქარე და დაწერა სიჩქარე უდრის 12 კმ/სთ. არანაირი განტოლება არ წერია, არავითარი მსჯელობა, ეს შეფასდება 0 ქულით, არ დაეწერება შეფასება, ამიტომ ეს ბლოკი ზუსტად აი ამისთვისაა განკუთვნილი, რომ ესე ლოგიკური მსჯელობა წარმოაჩინა. ბატონო სასა, ჩვენი დრო სამწუხაროდ იწურება, თქვენ აღნიშნეთ, რომ სიახლე არ იქნება წელს, ანუ უცვლელი რჩება დრო, ფორმატში არ იქნება ცვლილები. საგამოსთოთ რო ხომ არ შეიცვალა, ან შეფასების სქემასთან ხო არ არის გარკვეული ცვლილება? არა, ყველაფერი სტაბილურად არის საბედნიეროდ მათემატიკასთან დაკავშირებით, დრო ისევ არის 3 საათი ნახევარი, შეფასების სქემის სტრუქტურაც როგორ ხდება შეფასების სქემის შედგენა, შეუძლიათ ნახონ კრებულებში, რომელიც ჩვენს ვებგვერდზე არის განთავსებული წლევანდელი კრებული, ასევე გასული წლის კრებულებით შეიძლება სადმე იყოს ან სტამბაში, ვთქვათ, ან რა ვიცი, აი ნიმუშად ეს შეიძლება ნახოს. ამიტომ აქ ფაქტიურად პროგრამა არ შეცვლილა, დავალებების სტრუქტურა არ შეცვლილა, ტესტის ფორმატი არ შეცვლილა, ესე რომ ერთადერთი დარჩენიათ მოემზადონ და წარმატებები უსურვოთ. და ბოლო კითხვა, ჩვენმა მსმენელებმა კარგად იციან, რომ გრძელდება რეგისტრაცია ერთიანი ეროვნული გამოცდებისათვის. რეგისტრაციის პირველ ეტაპზე აბიტურიენტმა აუცილებლად უნდა აირჩიოს ჩასაბარებელი გამოცდების ჩამონათვალი, მიუთითოს ქალაქი და ენა. აი, თქვენს ყურადღებას შევავჩერებდი ამ ჩასაბარებელი გამოცდაზე, რა შემთხვევაში ურჩევთ აბიტურიენტს, რომ მან აირჩიოს მათემატიკა? ეხლა ხადიან ადამიანმა თავად უნდა განსაზღვროს, რომ რომელი ფაკულტეტი იზიდავს. მათემატიკა ძირითადად ბარდება საბუნებისმეტყველო ფაკულტეტებზე და ეკონომიკის მიმართულებით. იმიტომ რომ ეხლა მათემატიკის გარეშე თავად მე ვასწავლი ეკონომიკის უმაღლეს სკოლაში, უნივერსიტეტ ჯავახიშვილის უნივერსიტეტში და მათემატიკის გარეშე უბრალოდ ამ მიმართულებით არაფერი არავის არ ესაქმება, იმიტომ რომ ყველა მოდელი საბოლოო ჯამში უნდა მათემატიკურ ენაზე შედგეს. გამოკვლევა უნდა ჩატარდეს მათემატიკურ ენაზე. ეხლა თუ ადამიანს აინტერესებს უფრო ჰუმანიტარული მიმართულება, შეიძლება არ შეარჩიოს. მაგრამ თუ ეკონომიკის ფაკულტეტზე, ან მით უმეტეს საბუნებისმეტყველო ფაკულტეტზე არის რაღაცა დატოვებული რაღაც პატარ-პატარა ხრელები, რომელიც ჩემი აზრით ძალიან ცუდია, რომ შეიძლება მაგალითად საბუნებისმეტყველო ფაკულტეტზე მოხდე არა მათემატიკით, არამედ გეოგრაფიით. იმიტომ რომ ეს ფაკულტეტები რომ გამსხვილდა, იქ არის მათემატიკის გარდა კიდე სხვა რამ. თუ ასე ამ ფორმით მოხდები საბუნებისმეტყველო ფაკულტეტზე ან ეკონომიკის ფაკულტეტზე, მე იქ წააწყდები, რომ ესე იგი მათემატიკა არის ყველაზე ძირითადი საგანი. და უკვე აი იქ გაჩნდება სხვა პრობლემები. ამიტომ თუ ცდილობ ამ კონკრეტულ ჩემი ერთ ჩამოთვლილ ფაკულტეტზე მოხვედრას, უნდა კეთილინებოდა მათემატიკური ცოდნა გაიღრმაო და ზუსტად მათემატიკით შეხვიდე იქა, თორემ სხვა მხრივ ძალიან დიდი მადლობა ბატონო ცაზე, იმედი მაქვს, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი თქვენ კიდევ ერთხელ იქნებით და შემდგომ გადაცემებზე ვისაუბრებთ უკვე გამოსაშვებ გამოცდებზე. შევახსენებ ჩვენს მსმენელებს, რომ ჩვენი სტუმარი იყო შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის მათემატიკის ჯგუფის ხელმძღვანელი ზაზა თევდორაძე. ახლა გადაცემაში რეკლამის დროა და სარეკლამო ჭრის შემდეგ ჩვენ ისევ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვისაუბრებთ კონკურსზე ქართული კალიგრაფია. იპოვე შენი მომავალი. მოусმინე გადაცემას გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, გადაცემის მეორე ნაწილში ვსაუბრობთ კონკურსზე ქართული კალიგრაფია და ამ ნაწილის სტუმარი არის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი თამარ კაკუბავა. დიდი მადლობა მობრძანებისათვის. დავიწყოთ კონკურსით. რამდენიმე დღის წინ გაიმართა დაჯილდოება, რითი იყო ეს კონკურსი, წლევანდელი კონკურსი გამორჩეული და ცნობილი არის ისიც, რომ წელს პირველად მიიღეს მონაწილეობა კონფლიქტის ზონაში, კერძოდ გალის რაიონში მცხოვრებმა სკოლის მოსწავლეებმა და პედაგოგებმა.
წელს მართლაც გამორჩეული იყო კონკურსი, რადგან მეხუთე ჩატარდა, ასე ვთქვათ, მრგვალი თარიღი იყო კონკურსისთვის. წელს პირველად სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის სამინისტროს დახმარებით მიიღეს მსჯავრდებულებმა მონაწილეობა და ასევე გალის რაიონის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის მხარდაჭერით ოკუპირებული ზონიდან მოსწავლეებმა და პედაგოგებმა საკმაოდ კარგი შედეგებით ყავდა მსჯავრდებული საუკეთესო ასლის მფლობელი, ასევე კონფლიქტის ზონის ბავშვებმაც საკმაოდ კარგად გამოავლინეს მათი შესაძლებლობები კალიგრაფიის კონკურსში. წელს 931 ადამიანმა მიიღო კონკურსში მონაწილეობა და ამათგან ჩვენი ჟიურის შერჩევით მხოლოდ 54 ფინალისტი გადავიდა ბოლო ტურში. რა იყო აუცილებელი, რომ ვის ქონდა შესაძლებლობა მიეღო მონაწილეობა კონკურსში, თუ იყო რაიმე ასაკობრივი ზღვარი, ან თქვათ რაიმე სპეციალური განათლება მოეთხოვებოდა კონკურსანტს, აი როგორ ხდებოდა, ცოტა მესმის რომ საწყის ეტაპზე მივდივართ, მაგრამ რომ განვმარტოთ ჩვენს მენელებს ამის შესახებ. ასაკობრივი ზღვარი არის მხოლოდ მე-7 კლასამდე. მე-7 კლასიდან ზევით ნებისმიერ მსურველს შეუძლია კონკურსში მონაწილეობის მიღება. რა თქმა უნდა, გვაქვს კატეგორიები, რადგან სკოლის მოსწავლე სტუდენტს ვერ შევაჯიბრებთ, ამიტომ დაყოფილია კატეგორიებად მე-7-დან მე-9 კლასამდე, მე-9-დან მე-12 კლასამდე, შემდეგ გვაქვს ზრდასრულები, სტუდენტები და ასევე დიასპორის სამინისტროს აქტიური მხარდაჭერით ყოველ წელს ემიგრანტებიც იღებენ კონკურსში მონაწილეობას. კრიტერიუმებს რაც შეეხება მონაწილეობის მსურველები აგზავნიან თავისუფალ ნამუშევრებს პირველი ტურის შედეგად, შემდეგ უკვე მეორე, მესამე ტური ტარდება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, სადაც მათ ეძლევათ კონკრეტული დავალებები და კონკრეტული დავალებების შესრულების შემდეგ ჩვენი ჟიური ავლენს გამარჯვებულებს და ფინალისტებს. თამარ, რამდენად არის ინტერესი, ვთქვათ, თქვენ ახსენეთ, რომ უკვე მე-5-ე ჩატარდა აი ეს კონკურსი, ალბათ საინტერესოა რა იყო ამ კონკურსის მთავარი მიზანი, როდესაც დაიწყო მისი ჩატარება და რამდენად გაიზარდა, ვთქვათ, ინტერესი ხელნაწერის მიმართაც, თუ არის ეს ერთგვარი გზა აი ამ პირველ რიგში ვიტყვი, რომ ამ 5 წლის განმავლობაში 16,000-ზე მეტმა ადამიანმა მიიღო კონკურსში მონაწილეობა და ჩვენი მიზანი არის კონკურსის ჩატარების მიზანი არის ის, რომ განვითარდეს ხელწერის კულტურა, ხელწერის კულტურა როგორც ხელოვნება და საზოგადოებაში გამოიწვიოს, ასე ვთქვათ, ინტერესი განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობაში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ახალი ტექნოლოგიების შედეგად ნაკლებად ვითარდება კალიგრაფია და კალიგრაფიული ხელოვნება და ჩვენი მიზანია, რომ ქართული კალიგრაფიული დამწერლობა გავაცნოთ როგორც საზოგადოებას, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის ფარგლებს გარეთ. რადგან ქართული დამწერლობა ერთ-ერთი ულამაზესი დამწერლობაა მსოფლიოს სხვადასხვა დამწერლობებს შორის. ფინალზე ვისაუბროთ, ფინალისტების შესახებ 54 ფინალისტი ყავდათ, ხო? დიახ, 54 ფინალისტი ყავდა და მათ შორის გამარჯვებულებიც, რა თქმა უნდა. დიახ. ჩვენ სხვადასხვა ორგანიზაციის, კომპანიის, სამთავრობო თუ არასამთავრობო დაწესებულებების დახმარებით დავაჯილდოვეთ ეს ფინალისტები საკმაოდ კარგი პრიზებით, მათ შორის გამოცდების ეროვნული ცენტრიც იღებდა წელს მონაწილეობას და საკმაოდ კარგი დადებითი შედეგებით დასრულდა ჩვენი ღონისძიება. კონკრეტული დავალება ჰქონდათ, ანუ მოცემული, ხო? ბოლო ტურში მათ ჰქონდათ კონკრეტული დავალება, ჯერ უნდა შეესრულებინათ ასლი, ხელნაწერის ასლი, შემდეგ უკვე ჰქონდათ თავისუფალი დავალება, მათ შეეძლოთ ისე გაეფორმებინათ მათივე ხელნაწერი, მათი, ასე ვთქვათ, იდეებით შეესრულებინათ და შედეგად საუკეთესო ასლის შემსრულებელი გამოვავლინეთ. ასევე წელს პირველად ჰქონდა ნომინაციები, სადაც გამოვავლინეთ წლის კალიგრაფი, რომელიც გახდა გიორგი სისაური, საუკეთესო საზედაო ასოს შემსრულებელი და ასე შემდეგ. შემდეგ თუ აგრძელებთ კონტაქტს ამ ადამიანებთან? რა თქმა უნდა, ჩვენ მაგრძელებთ აქტიურად კონტაქტს კალიგრაფებთან, ჩვენ
ვაკეთებთ მათთან ერთად სხვადასხვა პროექტს ჩვენი დახმარებით ისინი აგზავნიან საკალიგრაფიო ნიმუშებს საზღვარგარეთ გამოფენებზე, ასევე როდესაც ეწყობა ქვეყნის ფარგლებს გარეთ თუ შიგნით ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის გამოფენები, ისინი ხშირად იღებენ ამაში მონაწილეობას. თვითონ ორგანიზაციებსაც შეუძლიათ, რა თქმა უნდა, კონდეთ მათთან ურთიერთობა, ვინც დააჯილდოვა ეს ფინალისტები და კალიგრაფები, გამოიყენონ მაგალითად სხვადასხვა დიზაინის შექმნაში, შრიფტის შექმნაში, მოსაწვევის გაფორმებაში და ასე შემდეგ. თქვენ ახსენეთ, რომ 16000-ზე მეტმა ადამიანმა მიიღო ამ 5 წლის განმავლობაში უკვე მონაწილეობა ამ კონკურსში. ალბათ საინტერესოა ცოტა უკან დავიხიოთ და თუ გადავხედავთ ისტორიას, პირველ წელს თუ იყო ასეთი ინტერესი? რა თქმა უნდა, პირველ წელს იყო ყველაზე დიდი ინტერესი, შემდეგ უკვე ჩამოყალიბდა, ასე ვთქვათ, ის კატეგორია, რომელსაც ნამდვილად აინტერესებს ეს კალიგრაფია და შეუძლია კალიგრაფიული ხელით შესრულება ნაწერის და უფრო და უფრო იხვეწება, ასე ვთქვათ, ჩვენი კონკურსი. და მომავალ წელს თუ უმზადებთ რაიმე სასიამოვნო და მოულოდნელ სიურპრიზს, როგორც კონკურსანტებს, ასევე იმ ადამიანებს, ვინც გულშემატკივრობს ამ წამოწყებას. როგორც უკვე აღნიშნე, ჩვენი კონკურსი წლიდან წლამდე უფრო იხვეწება და უფრო განვითარებული ხდება. შესაბამისად, ჩვენი კალიგრაფიის კონკურსის, ასე ვთქვათ, მონაწილეები და შემდეგი მსურველები აუცილებლად უნდა ელოდნენ ჩვენგან სიახლეებს. სავარაუდოდ როდის გამოცხადდება რეგისტრაცია? სავარაუდოდ გამოცხადდება წლის მეორე ნახევრიდან, ალბათ სექტემბერი-ოქტომბერში გამოცხადდება კალიგრაფიის, ასე ვთქვათ, 2015 წლის კონკურსი. ჩვენი დრო იწურება, ფინალისკენ გავდივართ უკვე. იქნებ გვითხრათ მოკლედ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის უახლეს პროექტებზე, რამდენად იქნება, ვთქვათ, აი ასეთი ტიპის პროექტები, რომელიც აგრეთვე საგანმანათლებლო კომპონენტსაც შეიცავს და რომლითაც ცნობილი არის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი. რა თქმა უნდა, ჩვენ ამჟამად დღეს ხსნით გამოფენას, რომელიც არის საქართველოს ოკუპაცია და ადამიანები, რომელიც ეხება ივანე ნანუაშვილის, იუნკერი ივანე ნანუაშვილის არქივის გამოფენას და საგანმანათლებლო პროექტს. დღეს ესწრებიან თავდაცვის სამინისტროს იუნკრები და შემდეგ უკვე დასწრება ნებისმიერ მსურველს შეეძლება ლექციებზე და ანუ დღეს არის 4 საათზე. დღეს არის 4 საათზე. თუ არის სპეციალური ტურები სკოლის მოსწავლეებისათვის, სკოლის მოსწავლეებისათვის და გამოფენებზე და ლექციებზე დასწრება ხდება წინასწარი ჩაწერით. მსურველები უნდა დაგვიკავშირდნენ და შესაბამისად ჩვენ მოვაწყობთ მათთვის სპეციალურად ტურს. ძალიან დიდი მადლობა. შევახსენებ ჩვენ მსმენელებს, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი თამარ კაკუბავა. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. წარმატებას გისურვებთ. მე ვემშვიდობები ჩვენ მსმენელებს მომავალ სამშაბათამდე და გვიყურეთ ხვალ იმედის დილაში, ხვალ ჩვენ ვისაუბრებთ ზოგადი უნარების გამოსცაზე. რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევის შედეგები, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები, კონკრეტული რჩევები და რეკომენდაციები. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად.